თეიმურაზ კომახიძის ხსოვნის საღამო ცნობილი საზოგადო მოღვაწე, მეცნიერი და მეცენატი თეიმურაზ კომახიძე დღეს ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში გაიხსენეს. კომახიძე 60-ზე მეტი წიგნის ავტორი იყო, მიღებული აქვს არაერთი ჯილდო. სხვადასხვა დროს მუშაობდა ბათუმის მერად, ასევე აჭარის კულტურის მინისტრად. შეხვედრაზე მის ღვაწლსა და შემოქმედებაზე ისაუბრეს. თეიმურაზ კომახიძის ხსოვნის საღამოთი საჯარო ბიბლიოთეკაში ბიბლიოთეკის კვირეულიც გაიხსნა. კვირეულის ფარგლებში დაგეგმილია ახალგაზრდა შემოქმედებათა შეხვედრა და უინსტონ გრემის ნაწარმოების განხილვა. კვირეული 30 აპრილს ბიბლიოთეკარებისა და ერთგული მკითხველების დაჯილდოებით დაიხურება. Დღევანდელი დღე ძალიან საამაყო და მტკივნეულია უდაოდ. ეხლა რო უყურებ კოლაჟებს, სურათებს ძალიან გამიჭირდა. მახსოვდება მისი გაკეთებული საქმეები ძალიან უანგარო იყო. უანგარო ის აკეთებდა საქმებს, არც იცოდა, არც სხვა რას აკეთებდა. მას წამდა რა ის უნდა გაეკეთებინა ქვეყნისთვის, კუთხისთვის, ხალხისთვის, საზოგადოებისთვის. 60-ზე მეტი წიგნი აქვს დაწერილი. საღამო მიეძღვნა ბატონ თეიმურაზ კომახიძეს მეცნიერს, საზოგადო მოღვაწეს, 60-ზე მეტი წიგნის ავტორს, რამოდენიმე აჭარაში მუზეუმის დაამარცხებელს, კულტურის კერების აღმაღორჩენებელს.